ხომ არ ფიქრობ, რომ ვახშმისთვის ცოტა გვიანია? არა უშავს. წამოხვალ ჩემთან ერთად. ხომ იცი ასე დროს რასაც ვჭამთ? ყველაფერი მერე ცხიმებად გვიგროვდება. გონი შენ ამის პრობლემა არ უნდა გქონდეს. კარგი. იქ წავიდეთ, სადაც მე ვიტყვი. კარგი. უფროსი შენ ხარ. მადლობა ბატონო მაჰმედ. გემრიელად მიირთვით. მადლობა. ისეთი გემრიელია, როგორცაც გეუბნებოდი. ნამდვილად. ძალიან გემრიელია. საერთოდ ვერ წარმოვიდგენდი, რომ ასეთი ადგილები იცი. რას გულისხმობ? აი რაღაც ქუჩის კაფის მსგავსები. გონი ძალიან ქედმაღალი გონი ვარ. მე კი ვერ წარმოვიდგენდი, რომ შუა ქუჩაში შაურმა შეჭამდე. მეც ვერ წარმოვიდგენდი. მაგრამ ცხოვრების ახალ ეტაპზე გადავდივარ. თავს ისე ვგრძნობ, თითქოს გავიზარდე. სიმართლეს გეუბნები, ცხოვრებას ვარდისფერი სათვალით უყურებდი. რაღაც სტერეოტიპებში ვიყავი გამოკეტილი. ახლა კი ვცდილობ ყველაფერი ახლებურად იყოს. და რა შეიცვალა? ახლა ცხოვრების სხვა ფანჯარა გავაღე და იქიდან ვიყურები. შენი დამსახურებით. იქნებ სახლში წავიდეთ, როგორც კი შაურმა შევჭამთ. კარგი, როგორც გინდა. გემრიელად მიირთვე. მადლობა. ქალბატონი აიდანისთვის დიდი დღეა. იმედია მოიგებს. იმედია მოიგებს და ჩემ გოგოს თავს დაანებებს. ძალიან ჩაეჭიდა სიტყვებს. არა და სერქანი და ედა. იქნებ დამშვიდდეს. ყველა წვალებთ. მაგრამ ყოველ დღე სამსახურში ხარ სერქანთან. რა სიზა? ყოველ დღე სერქანის დანახვა უწევს. ალბათ ძალიან ბრაზდება. არ ვიცი, ცოდოა. ეფემ თხოვა. ეფემ დამაძალა თვის ბოლომდე დარჩენილიყავი. თანაც უფრო მეც გამოვიმუშავებ. ხო, ვიცი. კარგი, კარგი, რას ვიზამთ? საერთოდ არ გეძინა. არა, ვერ დავეძინა. დილამდე შეკვეთას ვაკეთებდი. განადგურებული ვარ. ეს ხომ 50 ორცხობილა იყო, უცებ გააკეთებდი. რა 50, 500 ორცხობილა გავაკეთე დილამდე, 500 ცალი წარმოგიდგენიათ? 500. არა, 50 ცალი ხომ დავწერე და თან გაღიმებული სახე მივახატა. 50 değil, 500, 500. 500 და არა 50. მილო არ გამაგიჟა. 500 წერია. აქ შეხედე, 500 წერია მილო. ეს რა არის? 50 და გვერდით ღიმილი. Bitmiş burada. Burada აი აქ მელანი დამთავრდა. Წერდი და დამთავრდა, მაგრამ გაუგებარი არაფერია. sen niye sipariş შეკვეთაში ასეთებს რატომ იწერ? ღიმილი დაგეხატე, რომ გამეხარებინა, ეს რა ხდება? Bunu alın götürün. ჩაიყვანეთ აქედან, მომაშორეთ სასწრაფოდ. ახლა კი სამსახურში ვაგვიანებ, წავედი. პირდაპირ ფონდში წავალ. ნუ იცინით, ნამდვილად სასაცილოა, ხო? არც კი მჯერა. რა საჭიროა ღიმილის დახატვა? შეხედეთ, აქ აშკარად 500 წერია. Şuna bak bu 500. 450 ცალი დარჩა. თუ გინდა სამსახურში წავიღებ და გავყიდე. მილო, თავიდან მომწყდე. კიდევ დამცინის. Diyor ya. ახლა რა უნდა ქნა? İnanamıyorum ya. Ne yapacağım? რა უნდა გავაკეთო? ნერვიულობისგან გული ამიჩქარდა. თუ სისულელეებს ვიტყვი, თუ ვერაფერს გავიხსენებ და რომ შევრცხვე. არა ქალბატონო აიდან, ყველაფერი რიგზე იქნება, თქვენ ხომ პოზიტიურად ხართ განწყობილი, ასე უნდა იყოთ. თანაც გოგოები აქ არიან. Sevdikleriniz de yanınızda zaten. ქალბატონო აიდან, ვიფიქრე არ მოხვიდოდით, რადგან სერქანს საქმეები გამოუჩნდა. რას ამბობთ? მარტოს ხომ არ დაგტოვებდით? მადლობა. არც კი ვიცი რა გითხრათ. წამოდით, სიტყვები გავიმეოროთ. არ ვიცი რა ვქნა. მგონია რომ გული წამივა. Melo ya. მილო, რა ვქნა, რა გავაკეთო? ხომ შეიძლებოდა შეკვეთა ღიმილის გარეშე დაეწერა. რა ვუყო ამდენ ორცხობილას? რა სიზამ? რა ვუყო ამდენ ორცხობილას, ფიფი? საჭმელად დავარიგოთ. რა კარგი აზრია. ბოლოს მილოს დავაჯენ და ყველას სათითაოდ ვაჭმევ. არა, ვიგულისხმე რომ ხალხს გავასინჯოთ. ქალაქის მაცხოვრებლები? უფრო კარგი აზრი მაქვს. დღეს ხომ ფონდში არჩევნებია. მაგრამ ჩვენთან რა კავშირი აქვს? იქ დავარიგოთ და შემოსული თანხა ბავშვების ფონდში გადავრიცხოთ. Bağış yaparız. Diyorsun. მართლა? Yani ხო, მართლა. senin emeğinin karşılığında მართალია ანაზღაურებას ვერ მივიღებთ, მაგრამ რას ვიზამთ? გოგონებს დავეხმარებით. Ya iyi güzel. მართალია, მაგრამ Seçim günü. არჩევნებია და ბევრი აიდანის მსგავსი ქალი იქნება იქ. daha iyi işte. ეს ხომ კარგია, ცნობილი ხალხია, გაგვიცნობენ. Bizi. ნახოთ თუ მიგვიღებენ. Çeker mi bakalım? ამას მე მოვაკვარებ. შენ ჭურჭელი ნახე, სადაც ჩაალაგებ. Bunları koyacak. ჭურჭელი სადაც ჩაალაგებ? სად უნდა ვიპოვო? Alo, დედა, anne. მომისმინე? რა შეჩავდა? მომისმინეთ. პერილს ხელი უნდა ვთხოვა. მართლა? რა კარგია. ცოტა ჩუმად, ჩუმად. გუშინდელი დღიდან ვფიქრობ, მაგრამ ვერ მოვიფიქრე. შემდეგ გამახსენდა, რომ ორი ასისტენტი მყავს და მოდი თქვენი ფიქრე ჩემს მაგივრად. Niye bunu ben düşünüyorum ki dedim. მინდა მოგილოცოთ. მილო, მილო, საკითხს დავაბრუნდეთ. ახლა თქვენგან იდეებს ველოდები. Öneriler. მიდით. Hadi. რა თქმა უნდა. ახლავე. ხელი ჩაკიდეთ სანაპიროზე. ძალიან რომანტიულ მომენტში. Çok romantik bir anda elini შემდეგ უთხარით, რომ სიცოცხლის ბოლომდე მასთან ერთად გინდათ იყოთ. birlikte olmak istiyorum deyin. ძალიან რომანტიულია. არა, არასწორი პასუხია. ნამდვილად არასწორია. ვერ დაველოდები როდის დათბება. Başka? მოკვდება და ვერ დაელოდება სანამ დათბება. მოდი ასე გააკეთე. საგვარეულო საფლავზე წაიყვანე. Mezarlığı nerede? ეს გიჟი ახლოს არ მომშოთ. რა საათ? Aile. საგვარეულო საფლავზე. Bahçe. ბალჩეშმას რეგიონში? Bahçeşme. ბალჩეშმა. შესანიშნავი ადგილია. Bahçeşme çok წაიყვანეთ ქალბატონი პერილი და უთხარით, მინდა გქონდეს ადგილი. ve değil. იმ იდეით, რომ მხოლოდ სიკვდილი თუ დაგაშორებთ. Şey anlamaz. საგვარეულო სასაფლაო. Bizi ayıran ateş. შესანიშნავი ადგილია. Aile mezarlığı. კარგი იდეა. Çıkın dışarı. გადით. ორივე გადით. ახლავე. Hadi. რა თქმა უნდა. რამე თუ დაგჭირდებათ? კარგი, მილო. კარგი. ახლა შენს გამო გამაგდებენ. რას გულისხმობ? სასაფლაოზე წაიყვანოს? რა მოხდა? კარგი იდეა იყო. Hala? Aa, kurabiyeleri getirdim. ორცხობილები მოიტანა, ფონდისთვის გაყიდეს. ჩემო საყვარელო, რა გააკეთე? რაც გავაკეთე, აქ წამოვიღე. Buraya getir. ბოდიში, ბოდიში. Dost nasıl? დოსი როგორაა? İyi. კარგად. İyi gayet iyi valla ne yapsın göbeğini sevdirir. მაიძულებს მოვხანო, როგორ უნდა იყოს, კარგადაა. კარგია. შენ როგორ ხარ? Sen nasılsın? Selin დოსმა შეცვალა სიცარიელე შენი და სელინის საერთო ძაღლის შემდეგ. Öncelikle ben çok სინამდვილეში ძალიან კარგად ვარ. დოსი არ შემოსულა ჩემ ცხოვრებაში სიცარიელის შესავსებად. hayatımda ის ახლა yeni için girdi. ცხოვრებას მაჩვენებს. მიხარია. Senin adına. თუ გინდა, İstersen bir gün გასეირნების დროს შემოგვიერთდი. gelirsek ya da დაგირეკავ და შევხვდეთ. ya da ან istiyorsan bana როგორც gel. გინდა. Yani თუ გინდა ჩემთან მოდი. o anlamda. Alabilir. შესაძლებელია. Ha, დღეს ფონდში არჩევნებია. varmış sanırım. დედა შენიცაა სიაში. მის წინააღმდეგ ქალბატონი აიდანია. კი, დედა ჩემი დიდი ხანია ცდილობს ჩამითრიოს ამ საქმეში, მაგრამ ჩემთვის არაა მსგავსი ადგილები და ამიტომ თავს შორს Ne ვიჭერ. bileyim seçim önemli bir şey ya. Ben იქნებ არჩევნების დროს შენთან ერთად ყოფნა უნდა და. არა, სერქანით საქმეებზე გავიდა. ჯობს O da orada olmayacak. თავისით მოაგვარონ პრობლემები, მათთვის ასიაჯობებს. ყავას დალევ. Olur. შეიძლება. პირით. რა ხდება? სად ხარ ძმაო, ყველგან გეძებ. როგორ ხარ ჯერენ? კარგად ენგინ შენ? ძმაო, შენი დახმარება მჭირდება. კარგი, მითხარი, რა ხდება? გახსოვს სელენს ხელი Bizim Selin როგორ თხოვე? Evlenme teklif etmiştin. Ha, მახსოვს ყველაფერი კარგად გამოგივიდა, მაგრამ დეტალები არ ვიცი. იდეებს ვეძებ, მინდა პერილს ხელი ვთხოვო. რომანტიკული ადამიანი ხარ. იქნებ დამეხმარო, რამე მომაფიქრებინო. Bana yardımcı olursun. ჯერენია, ჯერენია აქ არ გინდა, გადი. ასე მოვიქცეთ, მეილზე გამომიგზავნი. კარგი გამოგიგზავნი. ყავა. Benim yetişmem. შეხვედრა მაქვს, მალე უნდა მივიდე. ხო გამატარე. რა თქმა უნდა. შეხვედრა. მაგრამ ქალბატონო აიდან, ცოტა ხანში კითხვა პასუხის რეჟიმი დაიწყება, მზად ხართ? მალე ნერვიულობისგან გული წამევა. თუ გნებავთ ახლოს ვიქნები რამე რომ დაგჭირდეთ. Destek olmak için. საყვარელო. ცუდად არ გამიგო, მაგრამ მირჩევნია ედა იყოს ჩემთან ახლოს. Tercih ederim. შეგიძლია დამეხმარო. თუ რამეში დაგეხმარებით, დიახ. სულ შენი გვერდით ყოფნა სულ ძალას მაძლევს. Bana güç veriyor. Evet, Sayın კარგი, ფონდის წევრებო. ჩვენი კანდიდატები თქვენს წინაშე არიან. შეგიძლიათ კითხვები დაუსვათ. Dilerseniz ilk soruyu da başlayalım. მოდით დავიწყოთ. მინდა ორივე კანდიდატს კითხოთ, როდესაც აგირჩევთ, რა იქნება თქვენი პირველი პროექტი? მადლობა. პირველი პროექტი მოსწავლეების განათლებაზე იქნება, ასევე გავაგრძელებ პროექტს, რომელსაც ხელმძღვანელობდი. საშინელი ქალია, რომელი პროექტი? Aydan Hanım. ქალბატონო აიდან, გნებავთ რამის თქმა? Elbette. დიახ. მინდა ქალ მეწარმეებს დავეხმარო. Konusuna değinmek იმ ქალების გვერდით ვიქნები, რომლებიც İlk olarak ნამდვილად შრომობენ. üreten kadınların yanında olacağım. ბრავო ქალბატონო აიდან. გამარჯობა ქალბატონო აიდან. კითხვას თქვენ დაგისვამთ. როგორც ვიცით, ქმარს გაშორდით, სხვასთან გეღალატეთ. ასეთ რთულ მდგომარეობაში როგორ შეძლებთ ფონდის ხელმძღვანელობას? Çalkantılı günler yaşarken dernek çalışmalarına იქნებ ne kadar გვიპასუხოთ. faydalı olabilirsiniz? Ben bunu merak ediyorum. მადლობა. Teşekkürler. Bu soru ძალიან სწორად დასვეთ კითხვა. რადგან ქალბატონი აიდანი ამის ახსნას აპირებდა. Etmek istiyordum. მართალია, ძალიან რთული დროა, მაგრამ არაფერი სამარცხვინო მე არ გამიკეთებია. 30 ადამიანს ვენდე. hayat 30 წელი ერთად გავატარეთ და birlikte bir ერთად ვზრდიდი ჩველს. bir adama güvendim. Kimse ძალიან ძნელია ეს ყველაფერი. yaşasın istemem ama hepimiz de çok iyi მაგრამ biliyoruz ki მე რაც დამემართა ნებისმიერ ქალს შეიძლება დაემართოს. Neyse ki დიდი მადლობელი ვარ იმ ხალხის, რომლებიც yanımda ამ დროს ჩემს olan გვერდით იყვნენ. sevdiklerim vardı. თუ გავიმარჯვებ, ჩემი ოცნება ახდება. იმ ქალების გვერდით ვიქნები, რომლებსაც ჩვენსავით არ გაუმართლა. მათ ხელს ჩავკიდებ. Tutmak. ერთიანი ძალებით ჩავოდგებით პროექტებს სათავეში და ჩვენს ცხოვრებას დავიბრუნებთ. მინდა დავამატო. ქალბატონი აიდანი ყველაზე ძლიერი ქალია, ვისაც ვიცნობ. მისგან ბევრი მხარდაჭერა მქონია. ბევრი რამ ვისწავლე. მათ, ვინც კარგად არ იცნობთ ქალბატონ აიდანს, მინდა გირჩიოთ, რომ მის სულიერ სამყაროს შეხედოთ და არა მის პირად ცხოვრებას. Bir kadını yakından tanımak istiyorsanız onun karakterine დამიჯერეთ, რომ სულ სხვანაირად შეხედავთ მას. მადლობა. ბრავო ქალბატონო ედა. რაც არ გვკლავს, გვაძლიერებს. შვედეთ ქალბატონო აიდან. ცოტა ვინერვიულე, კარგი. იმ ხაფანგში გაებნენ, რაც თვითონ დააგეს. თქვენს გარეშე ვერაფერს ვიზამდი. მადლობა. Çok teşekkür პასუხებს აცხადებენ. კარგი, ხმების რაოდენობა უკვე დათვლილია. ხმები 39%-ი 61%-ზე გაიყო. 1'dir. ერთი წუთით ახლავე გადავამოწმებ. Yapmayalım. სარეკლამო პაუზა ყველაზე ამაღელვებელ დროს. დიახ, Evet. Seçim მართალია. galibi Aydan გამარჯვებული აიდან ბოლათია. მოვიგე, მოვიგე. გესმით? მოვიგე. ძალიან დიდი მადლობა ყველას. უნდა აღვნიშნოთ. სერქანს დაურეკე. ყველა ჩვენთან მოვიდეს. Bize gidiyoruz. Serkan'ı da arayalım. Şirketteki herkesi getir. სწრაფად დაურეკეთ. ასე უბრალოდ არ აღვნიშნოთ, რამე 70-იანების მოვაწყოთ. ქალბატონო აიფერ, პირადად გეპატიჟებით. ფიფი შენც მოდი. მოდი წავიდეთ. 70-იანები. მადლობა, დიდი მადლობა, რომ ჩემს გვარდით იყავით. შესანიშნავია ეს ქალბატონი აიდანის იდეა. საღამოს მთელ გუნდს შევკრებ და მოვალთ. კარგი, კარგი. როგორ ვთხოვო ხელი? Ki ben şimdi. არც ასისტენტები მყავს. არც პირითი. Her şey მინდა რამე ტრადიციული, მაგრამ ვერაფერი მოვიფიქრე. რა კარგი იყო ადრე ორ ადამიანს ესმოდათ ერთმანეთს და კარბოდნენ. სულ ეს იყო. მართალია. ზუსტად. ზუსტად. Bak deme bana bakamam gözüne, gül deme bana gülemem yüzüne. Bak deme bana bakamam gözüne, gül deme bana gülemem yüzüne. Kusura bakma iş işten geçti, olamayız artık eskisi gibi. Kusura bakma iş işten geçti, olamayız artık eskisi gibi. Benim de gözüm artık açın, her yanıma kısmet saçın. İstemem ne aşk ne karakter, dünya para üstüne döner. Her şey mal mülk, her şey para. არც კი მიყურებს. რატომ უნდა გიყუროს? დანიშნული ხარ. რა საქმე აქვს შენთან? ასე არ გამავლა. უნდა გავაუქმოთ ნიშნობა. მართლა? კი. ახლავე? მაქვს გეგმა. Var benim. O şey yapalım biz. ხომ არ იცით ენგინი სადაა? რაც მოვედით არ მინახავს. Hiç gören olmadı Ara. mı ya? Görmediniz mi? კიდევ ენგინზე ფიქრობთ? Acaba biraz takılıyor musunuz artık bu konuya? რაც მოვედით არ გამოჩენილა. და ეს ნორმალურია? დაურეკა. ნუ დაურეკა. ძალიან მოვიწყინე, იქნებ წავედეთ. მოვიდა. კიდევ ვერ ხედავ ვინ მოვიდა. Geldi. სელინ. ქალბატონო აიდან, მობრძანდე. მინდა მოგილოცოთ. დიდი მადლობა, Tebrik etmek რომ için მოგილოცოთ და დაგემშვიდობოთ. İnşallah. წარმატებები. Ayrıca მადლობა, რომ სერქანს აქციები დაუთმე. Serkan'a hisselerimi sattığın için. Serkan სერქან, bir gelir აქ მოდი. Selin. სელინ, სერქან. არ მინდა ეს გოგო ამ ყველაფრის ნაწილი იყოს. არ ინერვიულოთ. აიდა თავს გაართმევს როგორც ყოველთვის. Kim bunun da altından kalkacak? რაზე ლაპარაკობენ? საინტერესოა. Boş konuşuyor. Niye geldik? საერთოდ რისთვის მოვიდა? მაოცებს. Gerilmene gerek yok. არ დაიძაბო. აქ დასამშვიდობებლად და მოსალოცად მოვედი. რასაც შენ აკეთებ, არც მძაბავს და არც მაბრაზებს სელინ. Ne güzel. შესანიშნავია. ესე იგი სწორ გზაზე ვარ. დიდი ხნის წინ მე და სერქანს ოცნება გქონდა. Önce bir hayal. გვინდოდა დანიაში ჩვენი არქიტექტურული კომპანია გქონოდა. Bir mimarlık მაგრამ მე მხოლოდ ჩემი თავისთვის ვაპირებ ცხოვრების გაგრძელებას. Serkan için uygun kişi ამიტომ ხვალ დანიაში მევფრინა. gördüm. O O yüzden სამაგიეროდ შენ შეეცადე სერქანისგან ის ადამიანი გამოიყვანო, ვინც შენ შეგეფერება. Uygun kişi haline getirebilirsin. Size წარმატებებს გისურვებთ. iyi yolculuklar. წარმატებები. იმედია ამ შემთხვევაში სწორ გზაზე ხარ. იმედი მაქვს. სელინ, თავს გაუფრთხილდი. შენც. კარგად ხარ? კი. İyiyim. რატომ არ უნდა ვიყო? უბრალოდ კითხე. დედა ყველა საცეკვაოდ იწვევს. მოდით, დღეს უქმად არავინ უნდა იდგეს. დედა იქნებ ედას არ უნდა ცეკვა. რას ამბობ, დღეს ხომ ჩვენი წვეულებაა. უსაქმურად არავინ იქნება. ედა, ნუ გამაბრაზებ. მოდით. გთხოვთ, მოდით, ედა. თუ გადავხედავთ, ახლა 70-იანი წლებია და ხელშეკრულება ჯერ ძალაში არ შესულა. Bu sözleşme geçerli değil. ხელშეკრულება ძალაშია, მაგრამ ქალბატონი აიდანის ხათრით. დღეს შეგვიძლია ის არ გავითვალისწინოთ. ხოლო დღეს შესანიშნავია. Ne güzel. მე მეგონა მხოლოდ ცეკვის დროს. მხოლოდ ცეკვის დროს. ქალბატონი აიდანის გამო. Peki. Neden gözlerin, neden hep yaşlı? Vazgeç arkadaş, bırak bunları. Hayatta her şey bizler için. İlerlemek varken bu yaşlar niçin? Acı günler geride kaldı, güzellikler elimizde. Gözyaşları mazide kaldı, mutlu günler önümüzde. Acı günler geride kaldı, güzellikler elimizde. Gözyaşları mazide kaldı, mutlu günler önümüzde. Neden arkadaş, neden umutsuzsun? Neden böylesine bitkin ve mutsuzsun? Yok yani yok. არა, არა, ადამიანი გაქრა. Bak ileriye. დროა წავიდეთ. ახლა დაიწყე მუშაობა. დღეს აღვნიშნავ და უკვე წასვლა გინდა? Sen gidip çalışmak mı istiyorsun? არ ღირს საქმეების გადადება. Pek sevmem. შენი ძალიან კარგად მესმის და გაოცებული ვარ. შენ კომპანიის მნიშვნელოვანი ნაწილი გახდები, ბალჯა. არავის შეწუხება არ მინდა. Sen ben. გთხოვ ჩემს ნაცვლად დაემშვიდობა. კარგი ღამე მშვიდობისა. შეხვედრამდე. Gözyaşları mazide kaldı, mutlu günler önümüzde. წამოდი აქეთ. Senin önüne doğru gideceğiz. ფიფი ცეკვავს. მის წინ ვიჩხუბოთ და ბეჭდები მოიხსნათ. წავიდეთ. მზად ხარ? Tamam. Hazır mısın? მზად ვარ, წავედით. საკმარისია უკვე დავიღალე. მეც დავიღალე შენგან. Be. ღალატი გამართლებულია? რა? შენ სხვა გიყვარს, ამას ვერ ავიტან. გამორიცხულია. შეიძლება ვერ დავევიწყე ძველი სიყვარული. Olabilirim. ძველი სიყვარული? გული გამიტეხე. ვერ გაპატიებ. აიღე შენი ბეჭედი. ძალიან ცუდად ვარ. და როცა ცუდად ვარ, ხარი მჭირდება, რომელსაც დავეყრდნობი. Omza ihtiyacım olur hep. არაფერიც. იქნებ სხვა ადგილას დაპარკინგდე. Başka yere park. დაპარკინგება ერთ ენაზე ავლაპარაკდეთ. გაიწია. ძალიან კარგი დადგმა იყო. მომატყუა. შენ გამო მოიტყუა. ესმის? თან მხარს ეძებს, რომელსაც დაეყრდნობა. ხანძარია, როგორი კვამლია. Çıktı orada ne? რა ხდება, ენგინ? ბატონო ენგინ, სად მიდის? რას აკეთებს? რა უნდა? შენი წითური თმები ცეცხლივითაა. არ მესმის. შენი თვალები შესანიშნავია, შიგნიდან მწვავს. შენ ღიმილს შკუიდან გადავყავარ. რას ამბობს? არ ისმის. თმებზე ლაპარაკობს არა? შენი გამოხედვა მკლავს. რას აკეთებს? თვალებზე ლაპარაკობს? რა ღიმილზე ვერაფერი გავიგე? არ ისმის. ცოლად გამომყვები პერილ. პერილ! ცოლად? კი. ენგინ. პერილ! ენგინ. ენგინ. მგონი ჯობს მარტო დავტოვოთ. მეც ასე ვფიქრობ. რამე რომ მოხსვლოდა, გაგიჟდე. Deli misin? იქნებ რამე გადაჭარბებების გარეშე გააკეთა. Abartmadan, büyütmeden yapsam mesela. რა ჩვეულებრივად მეთხოვა ხელი? Normal bir teklif etseydim. ხო, ენგინ. გამომყევი ცოლად. არ გინდა მუხლებზე დადგმა. ეს კის ნიშნავს? რა თქმა უნდა კი. სულელი ხარ. ნამდვილად. მაგრამ ჩემი სულელი. Hangisi gibi? რა სიტყვი? მგონი დღეს Göreceksin. აუცილებლად მავა. Bak, o kadar eminim კი, ki. მთელი არსებით ვგრძნობ, რომ დღეს ჩემს კარზე Eda'yı დააგაგუნებს. çok iyi biliyorum. ამაში Sen დარწმუნებული eminim ki ვარ. Bu akşam net gelecek kapı çalacak. Hissediyorum. Hisler. Ya kimse. ვინ გეგონეს, ერქან ბოლათი ვარ, ყველაფერი ვიცი. Anlıyoruz ვიცი. diyoruz. ედა ილდიზი ვიცი. Eda, ედა ილდიზ. ბალჯა. Balca. ბალჯა. სალამ. გამარჯობა. Şirket სამსახურში თქვენი მისამართი ავიღე. თურმე ახლოს ვცხოვრობ. გზა ჩემოგიარეთ. eve geçerken bir uğrayayım. ხომ არ შეგაწუხებთ? Rahatsız etmiyorum değil mi? რა სიტყვით? არა, არა. Size დღეს საღამოს ახალ PR გეგმაზე ვიმუშავე. bahsettim da bu akşam. რაღაც პრობლემები იყო და პოსტით ვერ გამოგიგზავნეთ, ამიტომ პირადად მოგიტანეთ. Getireyim dedim dosyaları. იქნებ ამ საღამოს გადახედოთ თუ დრო გექნებათ. დიახ, რა თქმა უნდა. Çok şey olur. თუ რამე კითხვები გექნებათ დამირეკეთ. რამდენიმე საათის მანძილზე არ მეწინება. Beni arayabilirsiniz. ტელეფონით გავიაროთ. Üzerinden geçeriz. კარგი. Tamam. შემდეგ დაცვას დაუტოვეთ და დილით მოვალ და წავიღებ. კარგი. კარგი. მაშინ დროებით. დროებით. ხო, გამახსენდა. არ მინდოდა ცარიელი ხელით მოსვლა. მიღებული არა, ამიტომ სერიოზ საჩუქარი მოვუტანე. მადლობა, ძალიან გაუხარდება. Çok ძალიან. მიხარია, რომ სწორი საჩუქარი შევარჩიე. დიახ. კიდევ რაღაც. ვეღარ წავედი. რას ამბობთ? გზაზე პიცერია შემხვდა. რეკომენდაციას გაუწევთ? Çok acıktım. რა სიტყვით? არ ვიცი, მოდი ასე მოვიქცეთ. ვნახავ რა მაქვს. თქვენ კი შემოდით, თუ დრო გაქვთ. Sen de buyur. ერთად გავიაროთ საკითხით ან პიცა შევუკვეთოთ. Benim bildiğim daha iyi. უკეთესი ადგილი ვიცი. Rahatsız etmeyeyim. კარგი. შემობრძანდით, არ შევწუხდები. Olur. კარგი. Gel gel. შემოდი. სერიოზ? ნახე, აქ რა არის? Sirius. სერიოზ, ნახე. Ya. ნახე. ბალჯამ რა მოგიტანა. მოდი აქ იყოს. Tamam o. დაჯექი, როგორც შენთვის უკეთესი იქნება. Gel. Ben bunlara bakayım önce. Bunlar şurada hazırda dursun. Gel. მოკლედ მოთავსდი როგორც გინდა. მადლობა. Evet. კიდევ ერთი გიჟური დღე დასრულდა. Sonuna gelmiş bulunmaktayız. მგონი ჯერ კიდევ არ დასრულებულა. მოდი კარგზე ვილაპარაკოთ, სიგიჟეებს ვერ ვშორდებით. ჯერ გიჟური ხელის თხოვნა, დადგმული ნიშნობის ჩაშლის სცენა. ბოლოს კი ყოფილმა შეყვარებულმა დრამატულად დატოვა ქვეყანა. მეც ვეღარ გავუძლებ. Ardından bugün წარმოუდგენელია. eski çılgın მეტის მეტია. sevgilinin არ არსებობს. dramatik olarak terk etmesi. Ay ben gerçekten artık daha fazlasını kaldıramayacağım. მეც ვეღარ გავუძლებ. Ben de kaldıramayacağım. გოგონებო, რაღაცას კითხავ და გულწრფელად მიპასუხეთ. თქვენი აზრით სერქანს ცუდად ვექცევი. Ne konuda? Yani sana dürüst olmayan რა მხრივ, შენთან გულწრფელი არ იყო, ამიტომ გამოაკლდა ქულები. თან ხელშეკრულებას შეუხედავად მოაწერა ხელი. da o. ამიტომ პლუს ქულები. შეწყვიტეთ ქულების წერა. გუშინ ბალჯა დღეს სელინი, საკმარისია სელინზე. ზღვარს გავცდი არა? სერქანს ვაიძულებ შეიცვალოს მისი ნების საწინააღმდეგოდ. ჩემი აზრით მნიშვნელოვანია შენ რას ფიქრობ. რა გინდა? istiyorsun? საერთოდ დიდი მნიშვნელობა არ აქვს მე რა მინდა. მეც არ ვიყავი გულწრფელი. მეც დაუმალე, მაგრამ არაფერი უთქვამს, მხოლოდ სამი სურვილი მთხოვა. პირველი ის, რომ მის კარზე უეცრად დამეკაკუნებინა და გამეოცებინა. მაგრამ ესეც არ გავაკეთე. Hakkı istedi. Bir gece როცა ადამიანი ბევრს წუწუნებს, onu şaşırtmamı bir kez olsun მერე რაღაცნაირად yapmamı bekledi. Ben onu da თითქოს სიყვარულიც ქრება. ხო, ასეა. Az aşık usan. წუწუნი არ შეიძლება. ერთი წუთით. მანაც სწორედ ეს მითხრა. კარგად ვიცი საქმე, Karşı ben biliyorum bu işi. როგორც ჩემას იცი. იმედია მაპატიებთ ასე დროს რომ შეგაწუხეთ. Yapmıyorsunuz değil mi? არა, არა, რას ამბობ? იმუშავე, ყველაფერი დაგეგმე. Uğraşmışsın, ძალიან კარგია. çalışmışsın, planlamışsın. ძალიან. Yani bayağı iyi. Ben tam bir შრომის მოყვარე ვარ. მთელი ჩემი ცხოვრება სამსახურზეა დამოკიდებული. მეც ასეთი დამოკიდებულება მქონდა. კარგად მესმის შენი. შემდეგ ჩემ ცხოვრებაში ერთი ქალი გამოჩნდა, რომელმაც დამანახა ჩემი შეცდომები და ყველაფერი თავიდან გავიაზრე. Fark ettim. Bilmem. არ ვიცი. მე ასე არ ვფიქრობ. Düşünmüyorum açıkçası. ჩემი აზრით, დისციპლინირებულ მუშაობაში ხარვეზი არაა. Eğer öyle bir insan ასეთი რომ არ ყოფილიყავით, şirket დღეს კომპანიის სათავეშიც არ იქნებოდით. ალბათ. მაგრამ ამ დროს ცხოვრების ყველა შესანიშნავ მომენტს ტოვებ. ეს კი ძალიან ძალიან ცუდია. Emin değil midir? შესანიშნავია, როცა შენ შეცდომებზე სწავლობ, მაგრამ ვიღაცის გამოეცადო სხვა ადამიანი გახდე, başkası ise ჩემთვის ეს რაღაცნაირად არასწორია. yapmaya çabalaması yanlış bana kalırsa. მე ასე ვფიქრობ. აი მოიტანეს. ჩვენთვის თეფშებს მოვიტან. ახლავე მოვალ და კარსაც გავაღებ. შემდეგ თუ შეძლებ დამეხმარე. აი იქ რაღაცები დევს და მომაწოდე გეტყვი. Yardımcı olur musun? Şöyle. იმას ვაკეთებ, რაც მთხოვე სერქან ბოლოდ. ღამე უეცრად ვაკაკუნებ შენს კარზე. ნახოთ მოგეწონება თუ არა ჩემი სიურპრიზი. Eda. Eda? Selam. გამარჯობა.